სამოქალაქო ავიაციის სააგენტო Myway Airlines-ის საჰაერო გადაყვანების ნებართვის გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო. სააგენტოს მიერ მომზადებულ დოკუმენტში ნათქვამია, რომ საჰაერო გადაყვანა გადაზიდვის მოწმობის გაუქმების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი კანონმდებლობით მოქმედი პირობაა. კერძოდ, საქართველოში რეგისტრირებულ კომპანიაში წილის მინიმუმ 51% საქართველოს მოქალაქეს უნდა ეკუთვნოდეს. სექტემბერში Myway Airlines-ის უცხოელმა მეწილემ 40% საქართველოს მოქალაქეს გადაუფ ფორმა. თუმცა სააგენტომ ეს არასაკმარისად მიიჩნია და აცხადებს, რომ წილების გადაფორმება მოჩვენებითი იყო. Myway Airlines-ში კი აღნიშნავენ, რომ ბრალდება უსაფუძლოა და სააგენტოს გადაწყვეტილება მათ გაკოტრებას გამოიწვევს. Myway-ის სასამართლოს დავას აპირებს გიგა ბენია გვერდება დეტალებით. გიგა, რატომ მიიჩნია სააგენტომ მოჩვენებითად, სწორედ აი ამ სიტყვით არის, როგორც ვიცი, დოკუმენტში მოხსენიებული ეს გარიგება, რაც შედგა წილების გასწრებასთან მიმართებაში და რეალურად რა არის მიზეზი, რის გამოც ლიცენზია უქმდება კომპანიას, კომპანიის პოზიცია როგორია? ანა, სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ გადაწყვეტილება უკვე მიიღო და დოკუმენტი, რომელიც კომპანია Myway Airlines უნდა გადაუგზავნოს, უკვე მზად აქვს. მას კომპანია სავარაუდოდ მიმდინარე კვირაში მიიღებს. დოკუმენტში წერია, რომ საჰაერო გადაყვანა გადაზიდვის უფლების გაუქმების მთავარი მიზეზი არის კანონმდებლობა. კერძო, საქართველოში რეგისტრირებულ კომპანიაში წილის მინიმუმ 51% საქართველოს მოქალაქე უნდა ფლობდეს. დარღვევის ფაქტზე მოკვლევა სააგენტომ 31 აგვისტოს დაიწყო და ამის შემდეგ სექტემბრის დასაწყისში Myway-ის უცხოელმა პარტნიორმა, რომელიც ამ დროისთვის წილების 99% ფლობდა, 40% საქართველოს მოქალაქეს გადაუფორმა. სააგენტოს განცხადებაში კი ნათქვამია, რომ გარიგება მოჩვენებითი იყო, ვინაიდან გარიგების მონაწილე პარტნიორები შეთანხმებულად მოქმედებდნენ და კანონსაწინააღმდეგო მიზანი მანამდე გაფორმებული დარიგებით დამდგარი შედეგის გამოსწორება ჰქონდათ და საჰაერო გადაყვანის შენარჩუნება სურდათ. სპეციალისტები კი სააგენტოს პოზიციას არ იზიარებენ. მათი ნაწილი აღნიშნავს, რომ პროცედურების დარღვევის შემთხვევაში ავიაკომპანიას ფრენების უფლების შეჩერების გარეშე უნდა ქონდეს ხარვეზების გამოსწორების საშუალება და ისინი მიიჩნევენ, რომ ფაქტით თავრობა უნდა დაინტერესდეს. სააგენტოს მიერ ადმინისტრაციული წარმოების დაწყებიდან მეორე დღესვე ავიაკომპანიაში მესაკუთრე იურიდიულ პირში პარტნიორებს შორის კაპიტალში წილები კიდევ ერთხელ გადანაწილდა და ამჯერად 51% მფლობელი გახდა საქართველოს მოქალაქე. მაგრამ საქმისთვის მნიშვნელოვანი გარემოებების შესწავლის შედეგად სააგენტომ 1 სექტემბრის წილის გასხვისების ხელშეკრულება მიიჩნია მოჩვენებით გარიგებად, ვინაიდან გარიგების მონაწილე ორივე პარტნიორი მოქმედებდა შეთანხმებულად და გააჩნდათ საერთო კანონსაწინააღმდეგო მიზანი. ამ წლის 19 აგვისტოს გაფორმებული გარიგები დამდგარი შედეგის გამოსწორება და მისი დაფარვის გზით და ამგვარად ავიაკომპანიის საჰაერო გადაყვანა გადაზიდვის მოწმობის შენარჩუნება. ამასთან სააგენტომ დაადგინა, რომ ავიაკომპანიის მესაკუთრე იურიდიულ პირში უცხო ქვეყნის მოქალაქე პარტნიორი სარგებლობს წესდებით მინიჭებული უფლებით. გადამწყვეტი ზეგავლენა მოახდინოს ავიაკომპანიის მართვაზე, ეფექტური კონტროლი. ხოლო ამავე იურიდიული პირის 51%-იანი წილის მფლობელი პარტნიორი მოკლებულია შესაძლებლობას დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილებები ავიაკომპანიისთვის მართვასთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან საკითხებზე. ხოლო ამავე იურიდიული პირის 51%-იანი წილის მფლობელი პარტნიორი მოკლებულია შესაძლებლობას დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილებები ავიაკომპანიის მართვასთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან საკითხებზე. მეტიც, ავიაკომპანიის მიერ ადმინისტრაციული წარმოების ფარგლებში გამართულ ზეპირი მოსმენის ხდომაზე სააგენტოსთვის განზრახ მოწოდებულ იქნა მცდარი ინფორმაცია წილის თავდაპირველად უცხო ქვეყნის მოქალაქისადმი გასხვისების მიზეზებისა და გარემოებების შესახებ, რაც აგრეთვე წარმოადგენს კანონდარღვევას და სააგენტოს ავალდებულებს მიიღოს გადაწყვეტილებები საჰაერო გადაყვანა გადაზიდვის მოწმობის გაუქმების თაობაზე. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მთავარი მიზანი არის ზედმიწევნით დაიცვას ყველა ის კანონი, ყველა ის სტანდარტი, რომელიც განსაკუთრებულ შემთხვევაში უკავშირდება მგზავრთა უსაფრთხოებას. ხოლო დარღვევები, რომელიც არ ახდენს გავლენას მგზავრთა უსაფრთხოებაზე, შეიძლება იქნას განხილული, თუმცა ეს უნდა იყოს იმგვარად, რომ ავიაკომპანიის ექსპლუატაციას და საქმიანობას საფრთხე არ შეექმნას. შეიძლება იქნას მიცემული კონკრეტული შენიშვნები, კონკრეტული რეკომენდაციები, გონივრული ვადები. თავად კომპანიაში აღნიშნავენ, რომ სააგენტოს გადაწყვეტილება უსაფუძლოა და ის კომპანიის გაკოტრებას გამოიწვევს, ვინაიდან გაჩერებული თვითფრინავები დღეში 120 მილიონ დოლარიან ზარალს გამოიწვევს. 12-მდე დასაქმებული კი უმუშევარი დარჩება. 120-მდე უпростоრად, როგორც Myway-ის უცხოელი მეწილე ჟენგლიანგლი უირწმუნება, პროცედურული საკითხების სამართლებრივად განხორციელდა. მისი თქმით, საავიაციო სააგენტოს ტექნიკურ უსაფრთხოებაზე შენიშვნები არასდროს ჰქონია და აღნიშნული გადაწყვეტილება კომპანიისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. Myway-ის სააგენტოსგან ოფიციალურ დოკუმენტს ელოდება, რომლის შემდეგაც ის სასამართლო დავას დაიწყებს. When
ბოლო წლების განმავლობაში არსებითი დარღვევა არასდროს დაფიქსირებულა და სააგენტოს პრეტენზიები არასდროს ჰქონია. ტექნიკურ უსაფრთხოებაზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კრიტიკული შენიშვნები არ ყოფილა. სააგენტოს ეს გადაწყვეტილება ჩვენთვის მოულოდნელი იყო. კომპანიისთვის ეს გაკოტრების სიგნალია. გადაწყვეტილება ჩვენს გაჩერებას გამოიწვევს. 120-მდე თანამშრომელი სამსახურს დაკარგავს. იმეც ვიქონიებთ, რომ აღნიშნულ საკითხზე საქართველოს მთავრობა ჩვენთან ითანამშრომლებს და მათი მხრიდან პოზიტიურ შედეგებს მივიღებთ. რა თქმა უნდა, აუცილებლად გამოიყენებს კომპანია ყველა სამართლებრივ ბერკეტს, კერძოდ სასამართლოში გასაჩივრების მექანიზმს. ასევე იმის აღნიშვნა გვინდა, რომ კომპანია თავიდანვე გამოთქვამდა მზაობას სააგენტოს მიერ გამართულ ზეპირსხდომებზე, რომ გამოგვეხატა თანამშრომლობა და თანამშრომლობის რეჟიმში გაგვეცა ყველა კითხვაზე პასუხი, რაც სააგენტოს ჰქონდა კომპანიის მიმართ კანონმდებლობით გათვალისწინებული ნორმების შესრულებასთან დაკავშირებით, თუმცა ეს ყველაფერი უშედეგოდ დამთავრდა. Myway Airlines-ი დოკუმენტს საავიაციო სააგენტოსგან სავარაუდოდ ხვალმე იღებს. კომპანიაში აღნიშნავენ, რომ სავარაუდოდ ზეგიდან Myway Airlines-ი ფრენებს შეაჩერებს. მადლობა გიგამ, გიგა ბენიამ გაგვაცნო, თუ რას დავებ ავიაციის სააგენტო Myway Airlines-ს და თავის მხრივ როგორია კომპანიის პასუხი, რომელიც სააგენტოს წინააღმდეგ სასამართლოში წასვლას გეგმავს და ეს არ იქნება პირველი кейსი სახელმწიფოს წინააღმდეგ დავის მიმდინარე წელს ყოველ შემთხვევაში.